წინაპრები არ იბრძოდნენ იმისთვის, რომ დავკარგოთ ევროპა, რომლის ისტორიული და კულტურული ნაწილი ვართ. ჩემი აზრით, შინ და წინ ევროპისკენ უნდა ვიაროთ და ამიტომ ყოველ დღე უნდა ვიდგეთ აქ და მემსახუროთ იმ მიზანს, რომელიც ევროპული ღირებულებები გვთავაზობს. ოცში და 24-ში მოვედი იმიტომ რომ მინდა ევროპულ საქართველოში ცხოვრება. არ მინდა რომ ჩემი ქვეყნიდან წავიდე ევროპაში, მინდა რომ ჩემ ქვეყანაში ვიყო ევროპაში. Urged and forced our government to file the candidacy, and general sentiment in the public is that the acting government is against the will of Georgian people.